დაგლოცე მამებო. დაგლოცე მადლობა. ჩვენ ვიმყოფებით ძამას ხეობაში სათერძეს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის მონასტერში. შეხედეთ მეგობრებო, რა სილამაზე არის, კლიალად ძამას ხეობა არის სილამაზე. აი 64 დედამიწაზე. და ესეთი ლამაზი ადგილები და ესეთი მდიდარი სამოთხისეული ადგილები მარტო აქ კი არა გვაქვს ჩვენ საქართველოს. მთელი საქართველო არის თავისი სილამაზით სავსე. სამწუხაროდ ამას ჩვენ ქართველების გარდა ყველა ამჩნევს. ერთმა მოგცეს იმის ზალ და მადლი, რომ ეს ქვეყანა 64 დედამიწაზე, რომელიც არის ასევე ყველაზე ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყანა, გაუფრთხილებული ყოფილდებოდეთ და ყველაზე ღვთისმშობლის ქვეყნის მცველი ჯარისკაცები ვართ ჩვენ ქართველები და ჩვენი მოვალეობა და ჩვენი პასუხისმგებლობა უფლის წინაშე, ჩვენი წინაპრების წინაშე პირნათლად მოგვეხადოს. კი არ გავჩუმებულიყავით, როდესაც იყიდება ჩვენი ეს წმინდანებით მორწული მიწა რო იყიდება და უცხოთესლის ქალაქების მშენებლობა რო უნდათ, კი არ გავჩუმებულიყავით სადილის გამო. არამედ გვეთქვას სათქმელი გვეთქვათ, რა თქმა უნდა, აკადემიურად, კულტურულად, ყოველგვარი კანონდარღვევების გარეშე, ბუნებრივია, მაგრამ გვეთქვას სათქმელი, დაგვესვა ჩვენი წილი საქართველოს, როგორც ეს ჩვენმა გასვენებულმა პატრიარქმა გვიანდერძა, დაიცავეთ თქვენი წილი საქართველოს და ასევე ჩვენი ცხოვრების ფორმულა გვითხრა მისმა უწვიდესობამ ღმერთი სამშობლო ადამიანი. მამა კოზმა, ჩვენ აი სახარების შესახებ საუბრობდით და მინდა ეს მუხლი წავიკითხო ახლა რომ საზოგადოებამ იცოდეს რომელი ადგილზეა საუბარი და თქვენი განმარტება ძალიან საინტერესო იქნება. ხოლო გეტყვით თქვენ, ყოველმა რომელმა ნაღიაროს ჩემდა მომარ წინაშე კაცთა, ძემანცა კაცისამა ნაღიაროს იგი წინაშე ანგელოზთა ღვთისათა და რომელმა უარმყოს მე წინაშე კაცთა, უარ იქნეს იგიცა წინაშე ანგელოზთა ღვთისათა. აი მამაო, რას გვეტყვით და რას ეტყვით თქვენ საზოგადოებას? მე ვიტყვი რომ უფალი ბრძანებს წმინდა წერილში სახარებაში, სადაც წაიკითხეთ, რომ ვინც მაღიაროსო წინაშე კაცთაო, მეც ვაღიარო ზეციერი მამისა და ანგელოზების წინაშეო. ვინც უარმყოსო მეც უარყო იგი წინაშე ზეციერი მამისა და ანგელოზების წინაშე. ეს ნიშნავს რომ თუ ადამიანი არ გამოვა, ანუ ვინც არ გამოვა და უშიშრად და უდრტვინველად ასე არ აღიარებს და არ იტყვის რომ უფალი არის იესო ქრისტე ძე ღვთისა და თავის სარწმუნოებას ასე თუ არ დაამტკიცებს და თუ არ აღიარებს ზეციური მამის წინაშე და ანგელოზების წინაშე უფალიც უარყოფს მას. ღვთისმშობლის წირხვედ ქვეყანას რო არ დავიცვათ და დავიმალოთ შიშის გამო, მაგაზეც არის წმინდა წერილში ნათქვამი, არა დაფარული რომელიც არ გამოჩნდესო და არ არის საიდუმლო რომელიც არ გამიღავდესო და მაინც ნათელზე გამოჩნდება და ზეცაში ყველაფერს წაგვიკითხავენ, 100-100 წაგვიკითხავენ ყველაფერსა და ყველაფერი ნათლად გამოჩნდება. თუ არაფერს არ გავაკეთებთ და თუ არაფერს არ ვიტყვით, რაც დღეს ხდება ქვეყანაში. წმინდა წერილში ისიც წერია რომ ნუ შეგეშინებათო იმისაო რომ ვისაც თქვენი ხორცის მოკლა შეუძლიაო. ანუ შეუძლია ადამიანს თამამად აღიაროს ყველაფერი გამოვიდეს, ის თავის გულის ტკივილი, ის თავის გულის წუხილი თქვას დღეს რაც ხდება ქვეყანაში. და თქვა სიმართლე, ვიდრე ეშინოდეს იმისა, რომ ვისი სულის ჯოჯოხეთში წასვლაც შეუძლია. ანუ ამას არაგველი წმინდანად არის შერაცხული. დიახ, შეგვიწიოს მათილოს საკუთრება. ამინ, მთელ საქართველოს ასევე. და სადაც 300 არაგველი სისხლი დაიღვარა. დიახ. იქ რომ არაბული ქალაქების შენებლობა იგეგმება. ეს და ამ პარალელურად რომ ჩვენი საზოგადოება, ქართველი ხალხი ჩუმად რო იყოს და ხმა არ მოიღოს. ღვთის რისხვა დაგვატყდება თავზე აუცილებლად და არც ის წმინდანები არ გვაპატიებენ და შეწევნაც არ გვექნება მათი. არ გვექნება მათი შეწევნა და ეს აუცილებლად უნდა ითქვას და ყველა ადამიანმა, ვისაც გული სტკივა და ვისაც არ სტკივა გული, დარჩეს სახში და იყოს და ვისაც გული დაელოდოს, კი, ღმერთი რას მოულენს მას და ვისაც გული სტკივა, ყველა გამოვიდეს, ერთობით ვიყოთ და როცა ქრისტეში ერთად ვიქნებით, თვითონ უფალით შეგვეწევა ამ ყველაფერში, ამ დაცვაში და დედა ღვთისმშობელიც მოიღებს წყალობას და შეგვეწევა აუცილებლად. მადლობა მამაო, მადლობა. მადლობა უფალს და მადლობა თქვენ ყველაფერს. მადლობა. მამაო, დღეს არის ერთ-ერთი დიდი წმინდანის სენების მაქსიმალ მსარებლის. და აი ის შესახებ რას გვეტყვით მამა ისედო? რა ვიცი, იგივე შეიძლება ითქვას წმინდანების საერთოდ სახარება და
სახარება არის წმინდანებმა რაც აღასრულეს, ხო, და პირნათლად აღასრულეს და თავან ცხოვრებით რომ დაამტკიცეს სახარება და აი მაქსიმე აღსარებელის ცხოვრება დღეს არის ხსენება ნამდვილად კონსტანტინოპოლში დაიბადა, იყო იმპერატორის დივანი ყოფილა და წარმოიდგინეთ რომ ხელა პატივში იყო და როცაო ესე იგი გავრცელებულა მე-6 საუკუნეში ხდება ეს ყველაფერი მონოთელით ერესი გავრცელებულა და აი ამ უსამართლობას და აი ამ მკრეხელობას თურმე თანაეზიარა იმპერატორი ჰერაკლე და ეს ვერ აიტანა მაქსიმე აღსარებელმა მან დატოვა თანამდებობა და წავიდა და ბერად აღიკვეცაო და ესე იგი თამამად ქადაგებდა ჭეშმარიტებაზე ამხელდა აი ამ მონოთელიტურ ერეს და ამის გამო იმდენად აუტანელი გახდაო ესე იგი მისი ეს მხილება მოსამართლობისა და სიმართლის თქმაურო ენა და ხელი მოაჭრესო რომ სიმართლე აღარ ეთქვა და აღარ დაეწერაო და გადაასახლესო საქართველოში ღვთისნებით ცაგერში გადაასახლესო, მაგრამ სასწაულებრივად დაუბრუნდაო ისევო მეტყველებისა და წერის უნარიო და ხო და აიაქს დღევანდელი წმინდანის ცხოვრებიდან ის მაგალითი უნდა ავიღოთ, რომ ანუ სიმართლის თქმა არის აუცილებელი. რაც არ უნდა ჩვენს გარშემო ხდებოდეს, ეს ეკლესიის სწავლების დამახინჯებას იქნება ეს თუ უსამართლობა იქნება ჩვენი ქვეყნის წინაშე და თუნდაც ახლა რომ ვახსენეთ მიწების გაყიდვა ეს არის საშინელი ცოდვა, ხო? აი ამაზე გაჩვენება არის ძალიან ცუდი და ძალიან არასწორი იქნება და ეხელობა არის ეხელობა ვამბობთ იმას, რომ ენამამული სარწმუნოება განუყოფელიაო და ახლა სარწმუნოებას თუ კი ვამბობთ რომ სარწმუნოება უნდა დავიცვათ თავისთავად მამულიც უნდა დავიცვათ, ხო? მიწა რო იყიდება მეტი უბედურება რა უნდა ხდებოდეს ამ ქვეყანაში. მეთი სამშობლო ადამიანი ასევე ჩვენი ազգանցունებული პატრიარქის სიტყვები. ნამდვილად და საერთოდ რა არის ჩვენ წმინდანების ცხოვრებას რო ვკითხულობთ, აი ყველა ქრისტიანი ყოველდღე უნდა კითხულობდეს წმინდანების ცხოვრებას, ხო, ჩვენ მონასტერში ყველგან ეს წესი არის, რომ წმინდანის მისი ხსენებაც არის, მისი ცხოვრება იკითხება და წმინდანების ცხოვრება დღეს ჩვენ რაღაცა ზღაპრად ვკითხულობთ თითქოს თუ რატო არ ვითავისებთ, რატო არ ამ ყველაფრიდან რატო არ ხემძღვანელობთ, მე მიკვირს ძალიან და აი ყოველ წაკითხული წმინდანის ცხოვრება და სახარების მაგალითი უნდა იყოს ჩვენი ცხოვრების წესად უნდა გახდეს ეს. კი, იმდენს თუ ვერ შეძლებთ, იმის მარცვალი მაინც რაღაცა მცირედი სიმართლის მარცვალი მაინც უნდა ვთქვათ, კაცო და ამ უსამართლობას ჩვენც არ უნდა დავიტიოთ და უნდა ჩვენი გულიდან ისმოდეს და უნდა დავიცვათ ჩვენი ძილი საქართველო, როგორც პატრიარქმა გვიანდეცა. კი, უნდა ვეცადოთ თქვათ სიმართლე, რაც უსამართლობა ხდება და დავიცვათ ჩვენი ძილი საქართველო ნამდვილად. ამინ. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა ამა ისიდორე იმისთვის რომ თქვენი ღვაწლით არის დაარსებული ეს მონასტერი და რა თქმა უნდა ეპარქიის მართვას ლეოფეიოს მადლობა მოსაკუთრებისთვის და გაგაზიაროს ღირსება ბაბაო მოღვაწეობაში გაგაზიაროს მამაკოზმა გაგაზიაროს მამამღმერთმა და დანოცვილი გამყოფოთ ჩვენი ძვირფასი მსვენელი მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის და მადლობა თქვენ მოსმენისთვის ჩემო კარგებო